ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს საქველმოქმედო ფონდმა იავნანა მაგვისტოს ომის შედეგად იძულებით გადაადგილებულ ბავშვებსა და სოციალურად დაუცველ ოჯახებს თბილისში არსებულ სხვადასხვა გასართობ ცენტრში უმასპინძლა. ბავშვებმა მონაწილეობა მიიღეს რბოლებში, ისარგებლეს სათამაშო აპარატებითა და კინოთეატრში ფილმების ჩვენებებს დაესწრნენ. საქველმოქმედო აქციას მონაწილეებს პაატა ბურჭულაძეც შეხვდა და პატარებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე პირადად მიულოცა. ჩვენი მიზანი არის კიდევ ის, რომ ამ ბავშვებს განსაკუთრებით ამ ზრუნველად მოკლებულ ბავშვებს და ომში დაზარალებულ ოჯახების ბავშვებს რამენაირად გაულამაზოთ და გაუხანგრძლივოთ ეს ბავშვობა, რომ რამე დასამახსოვრებელი ქონდეთ, იმიტომ რომ ეს ის კატეგორიაა ბავშვების, რომელსაც არ აქვს კარგი ბავშვობა. მე ჩემი სოფლიდან მოვედი მშობლებთან ერთად და პარკინგზეც ვიყავით, კომპიუტერულ თამაშებით ვითამაშეთ, ძალიან ბედნიერები ვართ, გახარებულები ვართ და კარგი იქნება თუ კი კიდევ ერთხელ წამოგვიყვანენ აქ.